გამოშვებას გენერალური პროკურატურა თვითწებს, სადაც ამ წუთებში განცხადება კეთდება და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით. საქართველოს პროკურატურამ ახალციხის კლინიკა იმედის ექთნის მეგი ბაქრაძის გარდაცვალების საქმეზე ამავე კლინიკის ექიმის მიმართ ბრალდების შესახებ დადგენილება გამოიტანა. შინაგა საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ 2021 წლის 18 მარტს ქალაქ ახალციხეში შეპესე ახალციხის კლინიკა იმედში ამავე კლინიკის თანამშრომელს ექთან მეგი ბაქრაძეს ასტრაზენეკას ვაქცინით COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაცია ჩაუტარდა. COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაციის დანერგვისა და იმუნიზაციის მართვის წესის დამტკიცების შესახებ ბრძანების თანახმად ვაქცინირებული პირი 30 წუთის განმავლობაში ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ უნდა ყოფილიყო. რა დროსაც ექიმი ვალდებული იყო, ვაქცინაციის შემდგომი შესაძლო გართულების შემთხვევაში პაციენტისთვის გადაუდებელი პირველადი სამედიცინო დახმარება გაეწია. ექიმმა ვაქცინაციიდან დაახლოებით 20 წუთის შემდეგ მეგი ბაქრაძე დაყოვნების ოთახში იხილა. რა დროსაც მეგი ბაქრაძეს კისრისა და გულმკერდის მიდამოში სიწითლე აღენიშნებოდა და ვენაში კათეტერის ჩადგმა მიმდინარეობდა, რაც ვაქცინაციის შემდგომ გართულებას და ანაფილაქსიად მიჩნეულ მდგომარეობას წარმოადგენდა. აქვე აღსანიშნავია, რომ ანაფილაქსია შეფასებულია როგორც სწრაფად მანიფესტირებადი სიცოცხლისთვის საშიში რეაქცია. მიუხედავად იმისა, რომ ხსენებულმა ექიმმა მეგი ბაქრაძე სიცოცხლისთვის საშიშ მდგომარეობაში იხილა და ვალდებული იყო შესაბამისი მკურნალობა დაუყოვნებლივ ჩაეტარებინა, არასაპატიო მიზეზით არ გაუწია პირველადი სამედიცინო დახმარება და კლინიკის ტერიტორია დატოვა. ვინაიდან მეგი ბაქრაძეს ექიმის მიერ არ გაეწია დროული და ადეკვატური სამედიცინო დახმარება, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა, რის გამოც კატასტროფის ბრიგადამ პაციენტი თბილისში მდებარე საუნივერსიტეტო კლინიკაში გადაიყვანა, სადაც მეგი ბაქრაძე ასტრაზენეკას ვაქცინაციის შემდეგ წარმოქმნილი გართულებების შედეგად ანაფილაქსიური შოკით 2021 წლის 19 მარტს გარდაიცვალა. ექიმის მიმართ გამოტანილია ბრალდების შესახებ დადგენილება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 120 მუხლის მეორე ნაწილით, ავადმყოფის განსაცდელში მიტოვება, რამაც მისი სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია, რაც სასჯელის სახე და ზომად 3-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურა ბრალდებულის მიმართ აღკვეთის ღონისძიების შეფარდების შუამდგომლობით სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. საზოგადოებას შევახსენებთ, რომ ამავე საქმეზე პირადი მოტივით თრუ ინფორმაციის მიწოდების ფაქტზე სამ პირს, მათ შორის ხსენებულ ექიმს, აქვს ბრალდება წარდგენილი და თბილისის საქალაქო სასამართლოში საქმის არსებითი განხილვა მიმდინარეობს. მადლობა. ეს იყო ჩართვა გენერალური პროკურატურიდან, სადაც გარდაცვლილი ექთნის მეგი ბაქრაძის საქმესთან დაკავშირებით წარდგენილი ბრალი დაზუსტდა. განვაგრძობთ გამოშვებას. საგრაბოლოში თბილისის მერი